ძირითადად ტელემაყურებლებო მოგესალმებით. ეთერშია ქართული არხი და პოლიტიკურ-ანალიტიკური გადაცემა ახალგაზრდა ექსპერტთა საათი. მე გადაცემის წამყვანი ალიკა გუჩუა გახლავართ და დღევანდელი ჩვენი განხილვის თემა არის ქერჩის სრუტეში მომხდარი ინციდენტი. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ბატონი დიმიტრი შაინიძე, კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის საერთაშორისო ურთიერთობების და საერთაშორისო უსაფრთხოების სამაგისტრო პროგრამის მაგისტრანტი და ბატონი ოთო სომხიშვილი, კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის საერთაშორისო ურთიერთობების და საერთაშორისო უსაფრთხოების სამაგისტრო პროგრამის მაგისტრანტი. მანამ სანამ დღევანდელ ჩვენს განხილვის საკითხზე გადავალ, მინდა მემოვიხილო ის პროცესები, რაც განვითარდა საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ, როდესაც 1994 წელს ხელი მოეწირა ბუდაპეშტის სამიტს, სადაც სამმა სახელმწიფომ, ამერიკის შტატებმა, ბრიტანეთმა და რუსეთმა აიღეს ვალდებულება, რომ დაიცავდნენ უკრაინის სუვერენიტეტს, სანაცვლოდ იმისა, რომ უკრაინა დათმობდა თავის ბირთვულ არსენალს. მოგეხსენებათ, რომ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ უკრაინას გააჩნდა სიდიდით მესამე ბირთვული არსენალი და მას შემდეგ, რაც ის 1994 წელს შეუერთა ბუდაპეშტის მემორანდუმს, ის გახდა როგორც ბირთვული იარაღის გაუცილებლობის ხელშეკრულების ერთ-ერთი მონაწილე. თავის დროზე ბილ კლინტონის და მისი მომხრეების ხარდაჭერაც იყო ამ მიმართულებასთან დაკავშირებითაც, იქიდან გამომდინარე, რომ ისინი მიიჩნევდნენ, რომ საჭირო იყო ის ბირთვული არსენალი, რომელიც დარჩა საბჭოთა კავშირის შემდეგ, უნდა ყოფილიყო გადაცემული რუსეთისთვის. ჩვენ მოგვეხსენება, რომ გარკვეული ნაწილი ბირთვული შეიარაღების გადაეცა რუსეთს, მცირეოდენი ნაწილი კი იქნა უტილიზებული და განადგურებული. და შემდეგ ამისა, რაც ცივი ომის პერიოდის შემდეგ და საბჭოთა კავშირის შემდეგ განვითარდა მოვლენები და უკვე თანამედროვე პერიოდისთვის, 21 საუკუნისთვის მოგვიხსენება, რომ დაიწყო საკმაოდ რუსეთში ისეთი პროცესები, რომელიც იყო მიმართული თავისი პირვანდელი სიძლიერის დაბრუნებისკენ და პოსტსაბჭოთა სივრცისკენ მან დაიწყო თავისი, ასე რომ ვთქვათ, გავლენის გაზრდა. მოგვიხსენება, რომ ამ შემთხვევაში გამონაკლისი არც უკრაინა არის და უკრაინაში განვითარებულმა მოვლენებმა ანექსიამ ყირიმის სხვადასხვა საექსპერტო წრეებში და პოლიტიკოსის წრეებში ერთგვარი შეფასებები გამოიწვია. იქიდან გამომდინარე, რომ მოგვიხსენება, რომ როდესაც უკრაინამ დათმო თავისი ბირთვული არსენალი, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მან დათმო ამავდროულად თავისი ქვეყნის უსაფრთხოების ერთ-ერთი უძლიერესი ბერკეტი, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანი არის და შეიძლება ითქვას, ძირითადი უსაფრთხოების განმაპირობებელი ფაქტორიც არის დღეისათვის სახელმწიფოებისათვის. თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ მოგვიხსენება ცივი ომის პერიოდში ჩვენ არ მივიღეთ მესამე მსოფლიო ომის, ზუსტად იქიდან გამომდინარე, რომ არსებობდა ბირთვული პარიტეტი და ორი დაპირისპირებული ძალა ერთმანეთს შორის ასე თუ ისე ინარჩუნებდნენ გარკვეულწილად დაბალანსებულ პოლიტიკას. ამ რამაც არ მივიყვანა მსოფლიოს განადგურებამდე და მესამე მსოფლიო ომამდე. მაგრამ ის საკითხი, რაც შეეხება უკრაინის საკითხს და ყირიმის ანექსიას, საკმაოდ ობიექტური მოსაზრება არის, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ საექსპერტო წრისგან და სხვადასხვა შემფასებელი პოლიტიკოსებისგან, რომ მან ამით დაკარგა ერთ-ერთი თავისი საკმაოდ მნიშვნელოვანი ბერკეტი. ბატონო დიმიტრი, მინდა მოგმართოთ შემდეგი კითხვით, რატომ ვერ მოხერხდა 1994 წლის 5 დეკემბერის ბუდაპეშტის მემორანდუმის დაცვა და რატომ ვერ უზრუნველყეს იმ სახელმწიფოებმა, რომლებიც იყვნენ გარანტორები ამ ხელშეკრულების დაცვა? პირველ რიგში მოგესალმებით ბატონო ალიკა, მივესალმები მაყურებელს. ხოლო რაც შეეხება უშუალოდ კითხვას, თუ რატომ ვერ მოხერხდა 1994 წლის მემორანდუმის დაცვა, რა თქმა უნდა,
პასუხიც არ სახა ამაში მაყურებელის დაგვეთანხმება ალბათ. პასუხი არის ის, რომ რუსეთი და კვლავ რუსეთის იმპერიალისტური ზრახვები და ის პოლიტიკა, რომელსაც აწარმოებს, ის ხისტი პოლიტიკა ზოგადად, რომელსაც ის აწარმოებს თავის მეზობელ სახელმწიფოებზე. ფაქტია, რომ რუსეთმა თავის ინტერესების დაცვისთვის ყველაფერს აკეთებს და გააკეთა კიდეც. სწორედ ამიტომ მან დაარღვია ის ხელშეკრულება, რომელიც გაფორმდა 1994 წელს, დაარღვია იგივე უკრაინის ანექსიით, რამაც ხელი შეუშალა ყოველივე სამშვიდობო პროცესების განვითარებას უკრაინის და არა მარტო უკრაინის მასშტაბით. ევროპას გულისხმობ ამ შემთხვევაში. აი, უკრაინის სუვერენიტეტი დღეისათვის ერთ-ერთი ყურადსაღები და მნიშვნელოვანი განსახილველი საკითხია ევროპის მასშტაბით. შესაბამისად, თუ კარგად დავაკვირდებით და მიმოვიხილავთ იმ პროცესებს, რაც დღემდე ვითარდებოდა 1994 წლიდან, შევამჩნევთ და ნათლად გამოკვეთილია, რომ რუსეთი ცდილობს აი იმ დიდების დაბრუნებას, ეს ბჭყალებში რო ვთქვათ, რაც მას გააჩნდა საბჭოთა კავშირის პერიოდში, ხო? შესაბამისად, დღეისათვის რუსეთი აქტიურად არღვევს ფაქტიურად ყველა იმ მემორანდუმს თუ ნაკის ვალდებულებებს, თუნდაც აქ მნიშვნელოვანია ის, რომ აი ქერჩის სრუტეში და ასევე აზოვის ზღვა, რაც არის, ცდილობს, რომ 1992 წელს მიღებული ხელშეკრულებით, ანუ ზღვის საზღვაო ტერიტორიებთან დაკავშირებით, ცდილობს, რომ არ აღიაროს, ანუ ის არ მიიჩნევს ამ ტერიტორიებს როგორც საზღვაო ნაწილად. ანუ ამ ნიუანსების და ამ ფაქტების გამოყენებით ცდილობს ერთგვარ პროცესების თავის საკეთილდღეოდ დეესკალაციას. კი ბატონო. ძირითადი ფაქტორებიც რამოდენიმე თუ მიზეზია არის განპირობებული თუ რატომ არ დაიცვეს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და დიდმა ბრიტანეთმა თავისი ნაკისი ვალდებულებები, ახლა მოგვიხსენება ახლა უკრაინის პოლიტიკის მიმართებაში რუსეთის დამოკიდებულება და თქვათ ვინ არის ძირითადი ამ შემთხვევაში დამრღვევი ამ ხელშეკრულებების და აგრესორი, აქედან გამომდინარე უკრაინის სუვერენიტეტის თავისთავად პირიქით დამცველი არ გამოდის რუსეთი, არამედ პირიქით ლახავს მის სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას. მეორე საკითხი, როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ რატო ვერ იცავენ ეს ორი სახელმწიფოები ამერიკის შეერთებული შტატები და დიდი ბრიტანეთი უკრაინის სუვერენიტეტს, ანუ აქ საკმაოდ მნიშვნელოვანი პროცესებიდან გამომდინარე ვლინდება, რომ ეს გეოპოლიტიკური ის გადანაწილება და ის პროცესები, რომელიც მიმდინარეობს, ვალდებულს ხდის ამ სახელმწიფოებსაც, რომ ანგარიში გაუწიონ რუსეთის ფაქტორს და მოგვიხსენებათ, რომ რუსეთს დღეისათვის საკმაოდ მნიშვნელოვანი ძალა გააჩნია და ბერკეტები იმისთვის, რომ ამან მოახდინოს ზეგავლენა როგორც ევროპაზე, ამავდროულად იმოქმედოს ამერიკის შეერთებული შტატების საგარეო პოლიტიკურ კურსზეც და ჩვენ ვიცით მისი პოლიტიკა და პოლიტიკური ზრახვები არა მარტო ევროპის მიმართულებით, არამედ ახლომოსავლეთის მიმართულებით, ვით ევრაზიის პოლიტიკა და დანარჩენის მიმართულებები თუ როგორ ცდილობს ის, რომ გაახდეს საკმაოდ ძლიერი სახელმწიფო და ანგარიშს ასაწევი ძალა ყველა გლობალური მოთამაშისთვის, რომელიც არიან წარმოდგენილი მსოფლიო პოლიტიკურ არენაზე. ბატონო ოთო, მე მინდა გადმოვიდე შემდეგი კითხვით თქვენთან, როგორ ფიქრობთ უკრაინა რუსეთს შორის კონფლიქტის პროცესის დროს რამდენად არის ძლიერი უკრაინის არმია იმისთვის, რომ წინააღმდეგობა გაუწიოს რუსეთის ჯარებს და შესწევთ თუ არა მათ იმის უნარი, რომ გაუმკლავდნენ და ღირსეული პასუხი გასცენ ამ შემთხვევაში რუსეთის ანუ აგრესიულ პოლიტიკას
და არ მოახდინონ ის რომ კიდევ დამატებით არ მოხდეს მათი ტერიტორიების დაკარგვა. მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. მინდა მოგილოცოთ და აღვნიშნო ამ გადაცემის დადებითი მხარეები, რომელიც კაი ტრამპლინია ახალგაზრდებისთვის, გისურვებთ წარმატებებს. რაც შეეხება დასმულ კითხვას. თუ კი დავაკვირდებით მოვლენების განვითარებას, უკრაინას გააჩნდა საკმაოდ კარგად მომზადებული არმია, რომელმაც ფაქტობრივად ის ყირიმის ნახევარკუნძულზე არსებულ ეს მეამბოხეებს საკმაოდ კარგად გაუსწორდა და ფაქტობრივად გაანადგურა კიდევაც ისინი. თუმცა, როდესაც უკვე რუსეთმა დახმარება აღმოუჩინა და ყველანაირი გზებით მხარი დაუჭირა მათ სამხედრო შენაერთებს, აქ უკვე ფაქტობრივად უკრაინის სამხედრო ძლიერება კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა. მიუხედავად იმისა, თქვენ ახლა ახსენეთ, რომ ბრუსული დახმარების და მხარდაჭერის ეფექტი მნიშვნელოვანი იყო ამ პროცესებში და რუსეთი ჩაერთვა აღნიშნულ ყირიმის პროცესთან მიმდინარე კონფლიქტთან მიმართებაში, მაგრამ ისიც არ უნდა დაგვაუწეს, რომ რუსული მხარე ამ ყოველივეს უარყოფს და მათ ჩართულობას აღნიშნულ კონფლიქტში და მონაწილეობას ამას იცით რაშია საქმე, ერთია რას უარყოფს რუსეთი, დიახ ის ოფიციალურად არ ამბობს იმას, რომ რუსეთი მხარს უჭერს მეამბოხეებს, თუმცა რეალობა მეორე, როდესაც ფაქტობრივად რუსული ტექნიკა, რუსული დახმარებები პირდაპირ ფაქტობრივად რუსის სამხედრო პიროვნებები მონაწილეობენ ამ შეტაკებებში და ამის მტკიცებულება იყო ძალიან ბევრჯერ, როდესაც ტყვედ იქნა ჩავარდნილი რუსი ჯარისკაცი, რომელიც იმ ეტაპზეც კი რუსეთის თავდაცვის სფეროში კვლავ აგრძელებდა სამხედრო საქმიანობას. აქედან გამომდინარე რეალობა არის ესეთი და გარეშეა ალბათ ის ფაქტი, რომ რუსეთი პირდაპირ დახმარებას უწევს მეამბოხელებს უკრაინელების წინააღმდეგ. თუმცა აქვე ისიც უნდა აღინიშნოს, როდესაც უკრაინის სამხედრო ძლიერებაზე ვსაუბრობთ, ფაქტობრივად 4 წელი შესრულდება მალე, რაც უკრაინა ფაქტობრივად თითო გოჯმიწას სისხლით იცავს და მთელი ამ დროის მანძილზე გარკვეულწილად ინარჩუნებს პოზიციებს, თუმცა რუსეთის ფაქტორიც აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, ეს ერთ-ერთი უძლიერესი სახელმწიფოა თავისი სამხედრო პოტენციალით და ფაქტობრივად უკრაინის სამხედრო ძლიერებას აღარ აქვს რაღაც ისეთი პოტენციალი, რომელმაც შეიძლება დიდი ზეგავლენა მოახდინოს რუსულ სამხედრო დიახ, მე სრულად გეთანხმებით, იქიდან გამომდინარე, რომ ვიცით რუსეთის სამხედრო ძირითადი შეერაღება, მისი პოტენციალი, ვიცით რომ ის იმ საბჭოთა კავშირის დროინდელ შეერაღებას ანახლებს და მოდიფიკაციას აკეთებს და ამავდროულად ქმნის ახალ შეერაღებას და ავითარებს სამხედრო ინდუსტრიას და მეორე საკითხი რაც შეეხება უკრაინას, უკრაინის შემთხვევაში ცოტა ცუდი მდგომარეობა გვაქვს, იქიდან გამომდინარე რომ უკრაინას ვერ შესწევს იმდენი უნარი რომ ის თავისი ტექნიკა არსებული, თუნდაც საბჭოთა კავშირის დროინდელი მოახდინოს მისი მოდიფიკაცია, მისი განახლება, ჩანაცვლება ახალი შეერაღებით. იქიდან გამომდინარე რომ ვიცით თუ სამხედრო შეერაღება არამხოლოდ დიდ ფინანსებს და ხარჯებს მოითხოვს ქვეყნისგან და ამის საშუალებას უკრაინის ეკონომიკა არ აძლევს რომ მოხდეს განახლება შეერაღების რაც არის უკრაინის სამხედროების ხელში. ბატონო დიმიტრი, ცდილობს თუ არა რუსეთი უკრაინის სახით შექმნას ბუფერი, როგორ ფიქრობთ? კი ბატონო, კი პასუხებთ, ანუ შეიძლება რამდენიმე სიტყვით უკრაინის ჯარზე შემოვიფარგლებ რა პოტენციალი აქვს დავამატებ. თქვენს ნათქვამს მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელია ის გარემოებაც, რომ
2014 წლამდე ვიდრე ეს პროცესები განვითარდებოდა, აი ბევრი ის გენერალიტეტი რაც უკრაინას გააჩნია თვლიდა რომ ბევრი ნაწილი ანუ ეთნიკური რუსი იყო, ხო? რა თქმა უნდა ეს ყოველივე უშუალოდ აისახება იმ პროცესებზე, რაც დღეს მიმდინარეობს რუსეთ-უკრაინას შორის. და აქვე რაც თავარია იგივე რუსეთის სამხედრო მოდიფიცირება მიმდინარეობს, თქვენც ახსენეთ, შეიძლება თამამად თქვათ, რომ 2008 წლის ომმა ფაქტიურად ცივი წყალი გადაასხა რუსულ შეარაღებას და სწორედ იმ პერიოდიდან მიმდინარეობს შეიძლება ამის თამამად თქმა რუსული ჯარის შეარაღება ახალი და თანამედროვე ტექნიკით. ხოლო რაც შეეხება უშუალოდ თქვენს კითხვას, სურს თუ არა რომ უკრაინა იყოს ერთგვარი ბუფერი, მოდით ერთგვარად შევხედოთ გეოპოლიტიკური თვალსაზრისით, როგორ რკალში არის რუსეთი, ხო? ფაქტიურად წარმოიდგინეთ ახლა უკრაინა რომ წარმოვიდგინოთ როგორც ნატოს წევრი სახელმწიფო. ძალიან საინტერესოა შეიძლება, თუმცა მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელია ის გარემოება, რომ რუსეთი და პუტინსაც არაერთხელ უთქვამს, რომ ჩვენს საზღვრებთან ნატოს ჯარებს ვერ მივიღებთ და მას მივიჩნევთ როგორც ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის შელახვის მცდელობას. უკრაინას რუსეთი ფაქტია იყენებს როგორც ბუფერს. ანუ არის ამის მცდელობა უკვე, მიუხედავად იმისა, რომ ის ევროპაში ყველაზე დიდი სახელმწიფოა თავისი ტერიტორიებით, ის დღეისათვის წარმოდგენილია, შეიძლება ითქვას, წარმოდგენილი არ არის, თუმცა ამის მცდელობაა, რომ რუსეთმა წარმოადგინოს როგორც ბუფერი, რადგანაც ის ერთგვარად მიჯნავს და ზღვარს ქმნის იგივე დასავლეთ ევროპასა და რუსეთს შორის. ერთგვარი ზღვარია, სადაც შეიძლება იგივე მოვლენების განვითარება, თქვათ, რაც იყო თუნდაც მეორე მსოფლიო ომის დროს, ხო? ფაქტიურად მთელი საომარი პროცესები უკრაინის დღევანდელ ტერიტორიაზე მიმდინარეობდა და ერთგვარი სწორედ ეს ყოველივე გაანალიზების შემდეგ, რა თქმა უნდა, შეიძლება მივიჩნიოთ, რომ რუსეთი ცდილობს იგივე როგორც საქართველოს სახით სამწუხაროდ რაოდენ სამწუხაროც არ უნდა იყოს, იგივე უკრაინის სახით ერთგვარი ბუფერი შექმნას ნატოს სახელმწიფოებსა და თავის ანუ ტერიტორიას შორის, ანუ თავის სახელმწიფოს შორის. კი ბატონო, საკმაოდ საინტერესო მოსაზრება არის და ბატონო, მე მინდა გადმოვიდეს შემდეგი კითხვით. სამხედრო ექსპერტები თვლიან, რომ რუსეთი ცდილობს, რომ უკრაინას წაართვას როგორც საზღვაო ნავსადგურები და ასევე როგორც საზღვაო სახელმწიფოს სტატუსი და რამდენად რეალური არის ეს შეფასებები და არის თუ არა რუსეთის მიზანი კონკრეტულად ეს. იცით რაშია საქმე, რა თქმა უნდა, რუსეთის მიზანი შეიძლება ესე ცალსახად ეს მხოლოდ ეს არ იყოს. თუმცა ესეც მის წისქვილს და წყალის დასხმას დაემსგავსება, რა თქმა უნდა, მომგებიანი იქნება ეს რუსეთისთვის, განსაკუთრებით მაშინ, თუ კი გავითვალისწინებთ ბოლო პერიოდში განვითარებულ მოვლენებს, რაც მოხდა აზოვის ზღვაში, კერძოდ ქერჩის სრუტეში. რა თქმა უნდა, საკმაოდ დიდ პლუსს ხმატებს უკრაინას მისი საზღვაო გასასვლელი და პორტი და მისი რომელსაც იგი ფაქტობრივად იყენებს სხვადასხვა დერეფნად თუ სატრანზიტო საშუალებად, თუმცა ის რომ რუსეთი ცდილობს რაღაც გარკვეული პროვოკაციებით და წამოიწყო კიდევაც ფაქტობრივად ეს მოქმედება უკვე, რა თქმა უნდა, ეჭქვეშ აყენებს იმ პოზიციას, რომელსაც უკრაინა სიტყვაზე ამ საზღვაო პოტენციალს რამდენად გამოიყენებს მომავალში. რადგან რუსეთის ასეთი მოქმედება, ჩვენ კარგად ვიცით რა მეთოდებით მოქმედებს იგი, პროვოკაციებით ნერგავს და ამით იძენს გარკვეულ უფლებას თავის თავს უწერს იმ უფლებას, რომ შემდეგ იმოქმედოს გარკვეული ინტერესების საწინააღმდეგოდ. შესაბამისად ეს არ არის რაღაც ესეთი
მარტივი საკითხი, ასე რომ რა თქმა უნდა რუსეთისთვის ეს იქნება საკმაოდ კარგი ბერკეტი, თუკი იგი შეძლებს ის რომ უკრაინას ჩამოართვას მთელი ეს საზღვაო საკითხი და საზღვაო მოქმედებები. კი ბატონო, ნამდვილად საინტერესო საკითხი არის, იქიდან გამომდინარე რომ ანუ რუსეთს შეგვიძლია ვთქვათ რომ რეალურად სურს უკრაინის საზღვაო პოტენციალის ათვისება იმ ტერიტორიების და შეიძლება ითქვას ერთგვარად ჩაკეტოს უკრაინის საზღვაო სივრცეც. მეორე საკითხი რაც ამბობთ საკმაოდ მნიშვნელოვანი არის ეს საკითხია რაც ეხება რუსეთის აგრესიულ პოლიტიკას რომელსაც ის წარმართავს არა მარტო უკრაინასთან მიმართებაში არამედ თუნდაც საქართველოსთან მიმართებაში და დამატებით ამისა კიდევ მთელ რიგი ანუ სხვა მიმართულებებით რომელიც საკმაოდ ცუდი და ნეგატიური არის მაგრამ ჩვენ ვხედავთ იმასაც რომ საერთაშორისო საზოგადოების დამოკიდებულება ამ საკითხთან მიმართებაშიც არაერთგვაროვანი არის დასავლეთს შეგვიძლია ვთქვათ რომ ანუ ერთგვარად გააჩნია ამ ყოველფერთან მიმართებაში ერთიანი პასუხი და ეს ერთიანი პასუხი და ეს დამოკიდებულება რუსულ აგრესიასთან მიმართებაში არის ის რომ ევროკავშირი უწესებს სანქციებს რუსეთს და კონკრეტულ ამასთან დაკავშირებით მინდა მოგმართოთ კითხვით რამდენად არის ეფექტური ის სანქციები რომელსაც დასავლეთი უწესებს რუსეთს და ამან გამოიღო თუ არა რამე შედეგები კი ბატონო, ანუ მოდით მივუდგეთ საკითხს ესე რა მოიგო ევროპამ და რა მოიგო რუსეთმა, ხო? ფაქტია, სანქციები როგორც შემოიფარგლა, ხო? ევროპა ძალიან ნეგატიურად იმოქმედა ზოგადად ევროპის კი არა და რუსეთის ეკონომიკაზე, თუნდაც იმიტომ 50-მდე კომპანია, რუსული კომპანია და მათი აქციები საკმაოდ გაუფასურდა, დაეცა მათი წილები სადღაც 27-30%-ის მასშტაბით. შესაბამისად, ცხადია რომ კომპანიის აქციების გაუფასურება იგივე რუსეთის სავაჭრო ბირჟებზე იწვევს ქვეყანაში ერთგვარ ეკონომიკურ კრიზისს. სადამდეც გარკვეულწილად მივყავართ ამ ყოველივე სანქციებს. თუმცა, აქ არის მეორე მხარეც. რა მივიღეთ სანქციებისგან? რეალურად მივიღეთ ის, რომ საპირისპიროდ გაიზარდა ნავთობზე ფასები. მოგეხსენებათ, ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი კი არა და ყველაზე დიდი ექსპორტიორი რუსეთია ნავთობის. შესაბამისად, ფაქტიურად შეიძლება ერთი მხრივ წააგოთ, თუმცა ნავთობის გაზრდით რომელიც საკმაოდ 70 დოლარამდეც კი ავიდა ბარელზე. ამით ფაქტიურად ისარგებლა რუსეთმაც, რადგანაც თავისი ეკონომიკური პოლიტიკის გამოყენება და თავს მოხვევა მოახერხა ევროპაზე და დღესაც თქვენთვისაც ნათელია და მაყურებელსაც მოიხსენება, რომ რუსეთი აქტიურად იყენებს თავის ენერგეტიკულ პოტენციალს. კი ბატონო, ამასთან დაკავშირებითაც ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ პუტინის ერთი განცხადება, სადაც მან ახსენა, რომ მათ არ სურთ, ვთქვათ, ერთ ბარელს მომატებული, ვთქვათ, ის ფასები, რომელიც არის და მას უნდა რომ იყოს დასტაბილურებული 70 დოლარამდე ერთ ბარელზე. რასთან მიმართებაშიც მან მოუწოდა, ვთქვათ, ოპეკის ორგანიზაციას და იმ წევრ სახელმწიფოებს, რომ ყოფილიყო, ვთქვათ, სრული სტანდარტული ფასი ერთ ბარელზე, მაგრამ ეს შეიძლება ითქვას რეალურად არ იყო მისი ის პოლიტიკური სწრაფობი, ანუ რაც მას რეალურად უნდა. იქიდან გამომდინარე, რომ მოგვიხსენება, რომ ერთ ბარელზე თქვათ მომატებული ფასი თავისთავად რუსეთის ეკონომიკისთვისაც საკმაოდ მნიშვნელოვანი არის და ესეც ერთგვარად მის ეკონომიკას თავისთავად აძლიერებს და ამ ნაბიჯზე წასვლა თვითონაც რუსეთსაც არ სურს, მიუხედავად იმისა, რა განცხადებაც გააკეთა პუტინმა. შემდეგი კითხვით მინდა ბატონო მოგმართოთ. რაც შეეხება საქართველოს საკითხს სანქციებთან მიმართებაში,
შეუერთდა თუ არა საქართველოს იმ სანქციებს, რომელიც დაუწესა დასავლეთმა ყირიმის ანექსიასთან დაკავშირებით რუსეთს. დავიწყებ იმაზე საუბრით, რომ როდესაც ესეთ პატარა ქვეყნების ურთიერთობები რუსეთთან, როგორც საქართველოა, განსაკუთრებით სიფრთხილით და ფაქტობრივად პინცეტით უნდა ხდებოდეს მათთან ურთიერთობების წარმართვა და ურთიერთობა. ნუ საქართველოს შეუერთდა დაწესებულ სანქციებს და ფაქტობრივად შეიძლება ჩავთვალოთ ის ფაქტი, რომ რუსეთის ეკონომიკური კრიზისი და ზოგადად ფინანსურ სექტორში გაჩენილი ეს რუბლის გაუფასურება, რა თქმა უნდა, საქართველოსთვისაც მომგებიანია, რადგან რუსეთის ეკონომიკური უკან დახევა და ეკონომიკური კრიზისი ეს არის ფაქტობრივად შეზღუდვა იმისა, რა პოლიტიკასაც ატარებს რუსეთი რეგიონის ქვეყნების. კი ბატონო, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ აი თქვენ მოსაზრებასთან დაკავშირებით, თქვათ ქართული ნაწილი, თქვათ პოლიტიკოსების და საექსპერტო წრის თქვათ ვერ დაგეთანხმებათ, იქიდან გამომდინარე, რომ ისინი თვლიან ის თქვათ პოლიტიკა, რომელიც მიმდინარეობს თქვათ საქართველოს მიმართებაში, როდესაც ჩვენი ემიგრანტები აგზავნიან საქართველოში ფულს და როდესაც თქვათ დარტყმა ამ შემთხვევაში ძირითადად არის თქვათ მიმართული რუსეთის ეკონომიკისკენ, ეს თავისთავად უკვე თქვათ ახდენს რეაგირებას უკვე იმ საქართველოს მოქალაქეებისთვის, რომლებიც არიან რუსეთში და აგზავნიან თავიანთ ოჯახებში და ქვეყანაში ფულს. ეს მეორე ფაქტორიც, იმიტომ რომ თუ რუსეთის ეკონომიკა დასუსტდება თავისთავად, ისინიც ვერ შეძლებენ ერთგვარად ვთქვათ, იმ თანხების გამოგზავნას და მათ მოუწევთ თქვათ მცირე თანხების გამოგზავნა საქართველოში. ესეც უკვე მეორე საკითხი. საერთოდ ყველაფერს აქვს რაღაც დადებით და უარყოფითი მხარეები. ეს საკითხიც ზუსტად ასეთია, რა თქმა უნდა, ახლა რუბლის გაუფასურება პირდაპირ შეეხება მათ შორის ემიგრანტების ხელფასებსაც. თუმცა დღევანდელი საქართველოს პოზიცია იყო შემდეგი, როგორც უკვე აღნიშნე და აქედან გამომდინარე, ამასაც ექნება დადებითი მხარე, კერძოდ ის, რომ თუნდაც შეიძლება რაღაც იმ დონეზე ვერ აწარმოოს გარკვეული თუნდაც სამხედრო პროდუქცია ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რადგან აი თუნდაც ჩვენ მაგალითზე, ჩვენს კონფლიქტურ რეგიონებში განხორციელებული ეს განახლებული ისინი განახლებული პოზიციები ან ახალი ნაბიჯები გარკვეულწილად დაკავშირებულია გარკვეულ ეკონომიკურ საკითხებთან, რომლითაც რუსეთი საკუთარი ბიუჯეტიდან აფინანსებს გარკვეულ სახის სამხედრო პოტენციალსა და ნედლეულს. აქედან გამომდინარე, რუსეთის ბიუჯეტის შემცირება იქნება ეს თუ ეკონომიკური კრიზისი, რა თქმა უნდა, თავისთავად მცირედით, თუმცა თავისთავად შეეხება რაც ამ პროცესებს და რა თქმა უნდა, ეს საქართველოსთვის იქნება გარკვეულწილად მომგებიანი. კი ბატონო, გასაგებია თქვენი მოსაზრება. მივხვდებით ყველაფერს, ჩვენ ვხედავთ, რომ ის სანქციები, რაც დასავლეთმა დაუწესა რუსეთს, მან მოახერხა, რომ გამკლავებოდა ყოველთვის სანქციებს და ნახეთ ისიც, რომ ეს სანქციები არ არის იმდენად ეფექტური, რამაც შეიძლება რუსეთის ეკონომიკა მნიშვნელოვნად დააზარალოს, თუნდაც კიდევ გამომდინარე, რომ ის ეტაპობრივად დაწესებული სანქციები ნელ-ნელა რუსეთმა მოახერხა, რომ გამკლავებოდა ამ სანქციებს და ის კლავინდებურად ეკონომიკურ და სტაბილურობის მიმართულებით შეიძლება ითქვას, იმ სრულზე არის, რაც მანამდე იყო, სანამ მოხდებოდა უკრაინის კონფლიქტი და განვითარდებოდა ის ძიმე პროცესები, რამაც უკვე საბოლოო ჯამში გამოიწვია ყირიმის ანექსია. ციფროსტელი მაყურებლებო, დროებით გემშვიდობებით, გავდივართ სარეკლამო ჭრაზე.